მოგესალმებით, მე თემ მოინასარიძეობა და ერთაშია გადაცემა. ის აქცენტი ბორჯომის ნომერ პირველი და მეორე ჩამოსხმული ქარხნების თანამშრომლები გაიფიცნენ ისინი ხელფასის მომატებას და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვენ, როგორ მიმდინარეობს მოლაპარაკების პროცესი გაფიცულ ბუშებსა და კომპანიას შორის. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფება აგრარული მეურნეობის ვაჭრობისა და მრეწველობის პროფესიული კავშირის თავმჯდომარე გიორგი დიაცანიძე. მოგესალმებით ბატონო გიორგი. დღეს არის გაფიცვის მეოთხე დღე. რა პროგრესი გაქვთ კომპანიასთან მოლაპარაკებებში და როგორია თქვენი გაფიცვთა კავშირის წარმომადგენლის შეფასება დღემდე მიმდინარე მოლაპარაკებების პროცესის შესახებ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მოხარული ვარ, რომ დაინტერესდით ამ საკითხით და თქვენი გადამღები ჯგუფი და თქვენი კოლეგები პირველივე დღეს აქ არიან და გულწრფელად ძალიან დიდ მადლობას გიხდით გაშუქებისთვის. როგორც თქვენ აღნიშნეთ, პირველი და მეორე ქარხანა სრულიად პარალიზებულია. არ მუშაობს არც ერთი ქარხანა. ამ ქარხნებში დასაქმებულია 550 ადამიანი. 550 ადამიანიდან 150 ადამიანი არის ტოპ მენეჯმენტი, ხოლო დანარჩენი 400 ადამიანი ჩვეულებრივ მუშად დასაქმებული. თქვენ წარმოიდგინეთ, ახლა ორ დასაქმებულზე, მუშაზე მოდის ერთი უფროსი. დაახლოებით შედარება რო გავაკეთოთ ესეთი. დასაქმებულები არ ითხოვენ უფლების საგნებს, ისინი ითხოვენ ღირსეულ შრომის უფლებას, ისინი ითხოვენ ღირსეულ დანაზოგულებას და უსაფრთხო შრომას. მე შემიძლია მაგალითი მოგიყვანოთ, რომ აქ თქვენ ნახავთ 460 ლარიან დასაქმებულს და ასევე ნახავთ 35 ლარიან მენეჯერს და ახლა დასაქმებულს თუ გითხავთ, აქ საშუალო ხელფასი არ შეიძლება გამოვიდეს 15000 ლარი. აქედან გამომდინარე ესე ანგარიშობენ და კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ ეს ადამიანი ფუნქციონალურ საგნებს არ ეთხოვენ. მეოთხე დღეა დაფცვა მიმდინარეობს და მანამდე იყო სამედიაციო პროცესი კანდობლების შესაბამისად. მე როგორც პროფესიული კავშირების თავმჯდომარე ვაწარმოე დასაქმებულებთან ერთად სამედიაციო პროცესი და ამ პროცესში ეს მიმდინარეობს კანდობლების შესაბამისად. ამ პროცესში ვერ მოხდა შეთანხმება. სამწუხაროდ 21 დღის გასვლის შემდეგ ჩვენ კიდე მივეცით რომ დამსაქმებულებს იმისათვის რომ შემდგარიყო გარკვეული სახის შეთანხმება, თუმცა ვერ შედგა ეს შეთანხმება, რის შედეგადაც უფრო მეტსაც გეტყვით, დაიწყო გარკვეული სახით პროფესიული ნიშნის დისკრიმინაცია ადმინისტრაციის ცალკეული პირების მიმართ ამ დრომდე და ახლა დასაქმებულებს ურეკავდნენ, უბრალოდნენ რომ თუ კადრებში გამოჩნდები, თუ გაფიცვაზე გაახვალთ, თქვენზე დაიწყება დევნა, თქვენ დატოვებთ სამსახურს, ურეკავდნენ მათ ოჯახის წევრებს, რამაც შემდეგ გააღიზიანა ეს დასაქმებულები და ამან გააღიზიანა დასაქმებულები და დაიწყო გაფიცვა. გაფიცვა არის სრულ მასშტაბიანი და აი ამ გაფიცვის შედეგად წარმოედგინეთ ახლა თქვენ დასაქმებულები ეთხოვენ ფასების მცირე დიდ გაზდათ, ეს არის ზოგ შემთხვევაში 100 ლარი, 200 ლარი. გიორგი, კომპანიამ გაავრცელა რამოდენიმე განცხადება, სადაც აღნიშნულია, რომ მოლაპარაკება შეუძლებელია, ციტირო თქვენი, დესტრუქციული და ორგანიზებული პროვოკაციული ქმედების გამო, რომელიც საფრთხის ქვეშ აყენებს ადამიანის ჯანმრთელობას და უსაფრთხოებას. რა იქნება თქვენი პასუხი ამ შემთხვევაში კომპანიის ამ ბრალდებებზე? ვაცხადებ, რომ კომპანიის მსგავს განცხადებაზე არ შემიძლია სერიოზულად უპასუხო, იქიდან გამომდინარე, რომ უბრალოდ რა აქვს კომპანიის დღევანდელი ადმინისტრაციას ჩაფიქრებული, მათ უნდათ რომ პროკავშირები ამ პროცესს ჩამოაშორონ. აქ პრობლემა გიორგია სამძეში არ არის, აქ ერთობასა და ორგანიზებაშია, რამაც შეძლო რომ ამ ადამიანებს დაეფიქსირებინა თავის პოზიცია იმ ზეგანკურ შრომასთან დაკავშირებით, დაკლებულ ხელფასებთან დაკავშირებით, შრომის პირობებთან დაკავშირებით, თუ და კომპანიამ ფიქრობს, რომ თუ გიორგი დიასამიძე შევეშვათ, დაკავშირები ამ პროცესებში არ იქნებიან, დამსაქმებელი შეძლებს დასაქმებულებთან მარტო დარჩენას, თუ ჩვენ ერთი ოჯახი ვართ, სტატუსი და მესამე პირი, შეძლებს მარტო დარჩენას და ნუ ესე რომ ვთქვა, მოუგვარებს დასაქმებულებს. დასაქმებულებს აქვს ერთი წლის წინ მსგავსი გამოცდილება, რაც სამწუხაროდ მათი გადმოცემით, ტყუილებით და ტყუილ დაპირებებით განხორციელდა და რეალურად შეფასების არა გააზრდა, არამედ შემთხვევაში დანაკლისიც კი აღენიშნებოდა თქვათ. აუცი ხა იქ საუბარია კიდე რომ ვაიძულებ თვითონ ქსების გადაკეტვას ხალხს, ვაიძულებ რაღაც გარკვეულ სახის კვლევებს. არ ვიცი ეს ერთმა ადამიანმა როგორ უნდა გააკეთოს, ეს გიორგი დიასამიძე იქნება თუ ხავი მე. ესე იგი წარმოიდგინეთ თქვენ რომ არა პროკავშირები ეს ხალხი ბედნიერი იქნებოდა. ახლა დაახლოებით ეს ტრანსაქციის უბნება და ეს არის შეურაცხყოფა დასაქმებულებისთვის. ესე იგი რას ამბობს ამ დამსაქმებელი რომ
ეს ადამიანები ვერ აცნობიერებენ ასაკეთებენ, ეს ამ ადამიანებმა არიციან რაუნდად და პროკოფშების გარეშე ეს ადამიანები იყვნენ აქამდე ბედნიერები და რომ არა პროკოფშები, ამის შემდეგაც ბედნიერები იქნებოდნენ. ეს ლოგიკას არის მოკლებული ეს ყველაფერი და საფუძვლებს რეალურად ძალიან წვავე უდგას გარკვეული სახის პრობლემები და მე დარწმუნებული ვარ რომ ეს პრობლემები გადაწყდება მოლაპარაკებების გზით. ეს მოხდება ხალ მოხდება თუ ზეგ მოხდება დამსაქმებელი იძულებული შეიქნება რომ მოლაპარაკებები აწარმოოს დასაქმებულებთან და ეხლა კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. ერთი ის რომ პროფესიული ნიშნით დისკრიმინაცია ახორციელებს დამსაქმებელი და შემდეგ მეორე. როგორც პროფესიის თავმჯდომარეს კანონმდებლობით მაქვს უფლებაც და ვალდებულება ამ შემთხვევაში რომ წარმოონ დამსაქმებელთან მოლაპარაკებები ჩემი წევრების სახელით. და მე ურჩევდი დამსაქმებელს IDS პორჩუმის ადმინისტრაციას რომ კარგად გაეცნონ კანონმდებლობას, კანონს პროფესიული კავშირების შესახებ, კონსტიტუციას და შრომის კოდექსს, სადაც ნათლად არის მითითებული რომ პროფესიის თავმჯდომარეს მოთხოვნის შემდეგ დამსაქმებელი ვალდებულია უზრუნველყოს მოლაპარაკებები და თუ ის ამას არ გააკეთებს, ეს არის კანონმდებლობის უფლებაში დარღვევა. შესაბამისად ეს გიორგი, ამ და სხვა კითხვებით ჩვენ IDS პროგრამასაც დავაკავშირეთ, მართ ვერ შეძლეს ჩვენთან გადაცემაში ჩართო, თუმცა ჩვენს კითხვებს ისინი პასუხს გაცემენ და შემდეგ მაყურებელს და ჩვენს კითხვებს შეიძლება რომ ამ კითხვებზე პასუხი წაიკითხოს ჩვენს სტატიაზე, რომელსაც მე დღეს გამოვაქვეყნებთ. დაგისვათ შემდეგ შეკითხვას მოლაპარაკების პროცესში არა მარტო თქვენ, არამედ სხვა თქვათ პირებიც იყვნენ ჩართული, მათ შორის იყო მაჟორიტარი დეპუტატი ანტონ ბოლაშვილი. მაინტერესებს რომ თქვენ მისი ჩართვა ამ პროცესში და შედეგი გამოიყო ამ ყველაფერმა და თუ თქვენი მხრის და კომპანიის პოზიციების დაახლოება ამ სხვადასხვა მედიაციების გზით, რომელიც სხვადასხვა ცდელობები იყო ამ დღეების განმავლობაში. სამწუხაროდ ამ ეტაპისთვის ეს შეუძლებელია და ვერ მოხერხდა ისევ დამსაქმებლის იმპოზიციდან გამომდინარე რომ პროფესიის გარეშე სხვას ურთიერთობა რაც კიდევ ერთხელ გეუბნებით ამ მხოლოდ ქართული კანონმდებლობის ან საერთაშორისო კანონმდებლობის უფეში დარღვევა და ამ ეტაპისთვის ვერც ანტონ ობოლაძემ და ვერც სხვა ადამიანებმა ვერ მოახერხეს ის რომ დაეწმუნებინათ დამსაქმებელი რომ დამსაქმებელი ჩადის ასე რომ ვთქვათ უკანონობას მიუხედავად იმისა რომ მას ფული აქვს, გავლენები აქვს, ძალაუფლება აქვს ესე რომ რაც თუმცა დღეს ვერ დაარწმუნეს რომ ეს იყო უკანონობა და მნიშვნელოვანია დასაქმებულთა წარმომადგენელთან ერთად ამ პროცესებში ჩართულობა. მე გუშინ გავიდა გიოზება შეიძლება მე რამოდენიმეჯერ შევთავაზე დასაქმებულებს რომ მე გავეცლებოდი პროცესებს იმისთვის თუ მათი ინტერესი იყო რომ შეხვედრა ეს შეთანხმება შემდგარიყო და ჩემი ინტერესი არის რეალურად შეთანხმება შედგეს, არავის არ შეამოწმა საკარეთ აფიციოზე ყოფნა არც ერთი თვითონ დასაქმებული. თუმცა დასაქმებულება განგვიცხადეს, რომ რადგან ჩვენ ერთად დავიწყეთ ეს პროცესები, შენი პროცესებიდან გასვლა ეს ჩვენთვის იქნება ღალატი და მე ამ ხალხს ნამდვილად არ უღალატებ, რა უნდა არაფერი არ არის ისეთი, რაც მაგის მაგნამიც გადამადგენებს, შესაბამისად მე პროცესებიდან არ გავალ და გავაკეთებ იმას, რასაც ჩემი წევრები დაგვიკეთებენ და ჩემი წევრები არიან ჩემთვის ის ადამიანები, ვის გამოც მე ვალდებული ვარ ვიმოქმედო და ვიმოქმედო ისე როგორც ისინი დამეკვეთავენ, შესაბამისად მოქმედებ ისე როგორც ისინი დამეკვეთავენ. გიორგი, გუშინ განაცხადა IDS ბორჯომა განაცხადა რომ ისინი აპირებენ და მზადყოფნა აქვთ ასე ვთქვათ დაუკმაყოფილებელ მუშებს ის მოთხოვნები, რა მოთხოვნებიც მათ აქვთ და უფრო მეტიც როგორც ამ განაცხადებამ განაცხადებაში კითხულობთ. აი კიდევ ერთხელ გავიმეორებთ თქვათ რა შეთავაზება იყო IDS ბორჯომის მხრიდან მუშების მოთხოვნების დაკმაყოფილებელთან დაკავშირებით და რა არის ის კონკრეტული მოთხოვნები რაც დღეს მუშებს აქვთ კომპანია სამიმართებაში. რას ითხოვენ დღეს დასაქმებულები? კომპანია აცხადებს, რომ ის დაუკმაყოფილებს დასაქმებულებს ამ მოთხოვნებს, თუმცა ეს მხოლოდ განცხადების დონეზე, დეტალები არავინ არ იცის. და თან აცხადებს, რომ იმაზე მეც დაუკმაყოფილებს, ვიდრე მათ მოთხოვნები ჰქონდათ. კი ბატონო, ან ახლოს ეს მოთხოვნები გააცხადოს დასაქმებულებს, თუმცა საქმე უნაშია, რომ იმაზე მეტიც რომ შეესთავაზონ ამ ადამიანებს ნდობა არ აქვს. იქიდან გამომდინარე რომ ფიქრობენ რომ
დღეს თუ რაღაცა შესთავაზებენ გარკვეულსახის ბენეფიტს, თუ პროფესიულ კავშირები ამ პროცესებს ჩამოშორდება, ხო, ერთ-ერთი აღმოჩნდებიან დამსაქმებელთან. დამსაქმებელი კვლავ წაართვებს, როგორც ერთი წლის წინ გააკეთა იმ ბენეფიტებს, რასაც მიიღებენ. და აი ახლა რომ დავუფიქრდეთ ერთ რაღაცას, დამსაქმებელს ადამიანები ფიქრობენ, რომ დამსაქმებელს გადაწყვეტილი აქვს მათი დასჯა. მაშინ როგორ უნდა ავხსნათ ეს ყველაფერი, როდესაც 4 დღეა გაქცევა მიმდინარეობს, პარალიზებულია ბორჯომის პირველი და მეორე ჩამოსხმული ქარხანა და ამ 4 დღეში ჯარიმებით, სანქციებით და დაქცეული წყლით, რასაც აქცევენ, ხო, ბორჯომის წყალს. იქნება ზარალი მიიღეს, რომ არა თუ ხელფასებს მოუმატებენ, არამედ ექნებოდა შესაძლებლობა ეს თანხები დასაქმებულებისთვის მიემართათ. არა ერთი წლით, ან ორი წლით, შეიძლება სამი წლითაც, რომ მოეხერხებინათ ამ ადამიანების ხელფასების გაზრდა. და ეს არის უბრალოდ CGUT, ეს არის დასჯის მცდელობა და ეს არის დასაქმებულებისთვის დანახება, რომ ახლა მე განახევთ ვინ არის აქ უფროსი. მაგრამ აქ საქმე არ არის არც ფინანსებში, არც გავლენებში, არც ძალაუფლებაში. აქ უკვე დასაქმებულები ამ პროცესს აღიქვამენ როგორც ღირსების საკითხად, რა. იმიტომ რომ პროცესი ისეთი, ესე რომ ვთქვათ, ცუდი მეთოდებით წარიმართა და ბორჯომის ადმინისტრაციის მხრიდან, რომ ეს გადაიქცა ღირსების თემად და იმედი მაქვს, ვიცით, ის იმედი მაქვს, რომ დარწმუნდეთ კი ამას და დარწმუნებული ვარ შეთანხმება შეიძლება და იმედი მაქვს აი ეს ბორჯომის ადმინისტრაციის კეთილგონიერების. ეს პროცესი მაინც დასრულდება და დასრულდება ისე, როგორც დასაქმებულები ითხოვენ. სხვა გზა არ არსებობს უბრალოდ. გამოცავალია, აი, სხვანაირად არ შეიძლება მოხდეს. და ეს არ უნდა ჩაითვალოს, რომ ამ პროცესში ფლოდესი არ უნდა იყოს, რომ გამარჯვეს დასაქმებულებმა და არის მაგალითად ერთი მხარე გამარჯვებული, მეორე დამარცხებული. არა. ეს პროცესი უნდა იყოს შემდეგნაირად, რომ ურთიერთ შეთანხმებით მოხდა პროცესიდან წარმატებით გამოსავლის ძებნა და ორივე მხარემ გამოიმარჯვა. მე წარმოვიდგინეთ, ახლა თუ IDS ბორჯომს დასაქმებულები ეყოლება თმაყოფილნი და ღირსეული დასაქმებულები, ესენი უფრო პროდუქტიულები იქნებიან, უფრო მეტ პროდუქტს და უფრო ხარისხიან პროდუქტს შექმნიან. ამ ყველაფერს ფიქრობ, ჭირდება გაცნობიერება. არ ფიქრობ, რომ ეს ადამიანები IDS ბორჯომის ხელმძღვანელობას გუიცხოს, ვერაცნობიერებენ ამას, მაგრამ გარკვეულ სახის წენა აქვს, როგორც ჩანს, გარკვეულ სახის ბოღმა აქვს, რომ ეს როგორ გაგვიბედეს რა ამ ადამიანებმა, ეს როგორ შეძლეს, ან როგორ გააკეთეს. არ არის ეს, არც საწყენი არ არის, აქამდეც არ მივიდოდა საქმე ყველაფერი, რომ ამ ადამიანების ინტერესები ადმინისტრაციის ცალკეულ რგოლებს, ყველაზე არ არის დაუბარი აქ, ცალკეულ რგოლებს რომ გაითვალისწინებენ, ან ინფორმაცია მიეწოდებინა და სწორი ინფორმაცია ყოფილიყო. ამაზე აქ საუბარი და აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ შეთანხმება შედგება, რომელიც წაადგება ორივე მხარეს და თითოეულ მათგანი და ჩვენს პროფკავშირები ზათვას მოლაპარაკებისთვის, ოღონდ ეს მოლაპარაკება უნდა იყოს შედეგზე ორიენტირებული და არა მოლაპარაკებისთვის. გიორგი, როდის დაიწყო თქვენსა და ბორჯომის მუშებს შორის ურთიერთობა? როგორც მაქვს ინფორმაცია პირველად იყო პროფკავშირის ორგანიზაციის დაფუძნების შესახებ IDS ბორჯომს, IDS ბორჯომის დირექტორს ორ მილიონის ორთებულებას მიმართეთ. თუმცა იმას კიდევ წინ უძღოდა ერთ წელზე მეტი ხანი საუბრად ამ ორგანიზაციის საორგანიზაციო საკითხების მოგვარება. როგორ დაიწყო ურთიერთობა და როგორ მოვიდა დღემდე ეს პროცესები, რამაც ასეთ კომუნიკაციის გაწყვეტა გამოიწვია და ვერ ხერხდება თქვენსა და IDS ბორჯომის პირისპირ ერთმანეთთან დაჯდება და ამ საკითხების მოგვარებაზე შეიძლება. ეს პროცესი დაიწყო, მე გეთახმებით, ერთი წლის წინ და მე როგორც დარგის თავმჯდომარე ასევე ვარ ორგანიზერი და ჩემი ცოდნით და პროფესიული ცოდნით და უნარებით შემიძლია დასაქმებულებს ორგანიზება და მე ცოდნა და უნარები დასაქმებულებთან ერთად გამოვიყენე იმისთვის, რომ ეს ორგანიზება ყოფილიყო და ეს ორგანიზება შეეხება დასაქმებულთა შრომითი უფლებებისთვის ბრძოლას და დაცვას, იქ სადაც საჭიროა, ნუ დაცვას, ასე რომ ვთქვათ, საჭიროა ბრძოლასაც. ერთი წლის განმავლობაში მოახერხეთ ეს ყველაფერი, შემდეგ შეიქმნა პირველად პროფესიული ორგანიზაცია კანდოლობის შესაბამისად, არჩეული იქნა კომიტეტი, არჩეული იქნა თავმჯდომარე და დაიწყეთ ურთიერთობა ბორჯომის ადმინისტრაციასთან. პირველი შეხვედრები და ბევრი უამრავი შეხვედრა ძალიან თბილად კონსტრუქციულ გარემოში და საქმიან გარემოში წარიმართა, თუმცა ბოლოს აი ვერ ვაცნობიერებს სიმართლე რომ ვიცით, რატომ გახდნენ ესე რადიკალურად, რატომ შეიცვალნენ, რაც გარკვეულ სახის ბრალდებებით წამომიყენეს. ეხა არც ყველა აცნობიერებს, რომ ეს ბრალდებებია
რეალობას არ შეესაბამება, თუმცა კარგით დავანებოთ ციფაზე ვარ, გზის გადამკეტვით, სამართალდამღვევით, რავი, კრიმინალით. თავთო თქვენ მე ჩემ თავზე პრობლემა არ მაქვს. მაგრამ მე ეს მაოცებს რომ როგორ მოხდა ასეთი ასოცებ ცვლილება და მე ვფიქრობდი ამ საკითხთან დაკავშირებით რამოდენიმე დღე და თითქოს პასუხი გავეცით ჩემ თავს და რეალურად რა არის. ისინი ვერაცნობიერებენ პროფკავშირის არსსა და მნიშვნელობას და ვერაცნობიერებენ თუ რას უნდა აკეთებდეს რეალურად პროფკავშირი. მათ მიაჩნიათ რომ პროფკავშირმა ხელი უნდა შეუწყოს ადმინისტრაციას რაც გარკვეულ საქმეების განხორციელებაში. კი ბატონო, ჩვენი ინტერესი ხელი შიშლა კი არ არის, მაგრამ ჩემი უპირველესი ინტერესია დასაქმებულთა ინტერესების დაცვა და წარმომადგენლობა. და თუ დასაქმებულისთვის მიუღებელია პირობითად 600 ლარი ხელფასი და ისიც ხო 800 ლარს და დასაქმებულმა მე როგორ უნდა მითხრას, რომ გინა თუ არა 600 ლარზე დამთავრდეს, ხო? ეს ხო ლოგიკასთან აცდენილია და შესაბამისად მე მგონი ამას ფიქრობდნენ და ამას იაზრებდნენ, რომ არასწორად მინდა გითხრათ, რომ პროკოშვილის მოვალეობა იყო დამსახურებლისთვის ხელი შეეწყო დასახურებულთან ურთიერთობაში, ხელფასზე, აი მაგალითად თუ დასახურებს არ ატყობდა რაღაც, მე უნდა დამერწმუნებინა დასახურებული, რომ იცი რა, შენ შეიძლება ეს რაღაც არ მოხდეს, მაგრამ ესე უნდა იყოს რა. და მე ხა ეს როგორ უნდა გავაკეთო? მე ამას ვერ გავაკეთებ, არცერთს დამიკეთებინა და არცერთს გავაკეთებ ამ შემთხვევაში. ეს დასაც აღქმაშია პრობლემა რა პროკოშვილის არსსა და მნიშვნელობაში. და ამის შემდეგ როგორ ჩანს მათ ჩათვალეს რომ აი გიორგი დიასამიძეს ეს უნდა გაეკეთებინა და არ გააკეთა და მაშინ ეხა ვთქვათ რომ ეს საკუთარ პიარზე ფიქრობს რომ ეს ადამიანი კრიმინალია, გზებს გიკეტავს, ჩვენი თანამშრომლის უსაფრთხოებაზე არ ზრუნავს და როგორ ჩანს ამან გამოიწვია ეს ცვლილება და ეხა გეუბნებით რომ კიდევ ერთხელ ვაცხადებ რომ ეს არის პროკავშირის არსა და მიზნების არასწორი აღქმა. მე ფიქრობ რომ ეს გაუგებრობები ყველა ამან გამოიწვია გასულაც არ ვადანაშაულებ ჩემს თავს ამაში პირიქით მოხარული ვარ რომ მსგავს დამსახურებას და ადმინისტრაციის წარმომადგენლებს მირჩევნია რომ არ ვუყვარდე და ვეზიზღებოდე ვიდრე ვუყვარდე. ასე რომ მე ჩემთვის მნიშვნელოვანია მაფასებდნენ დასაქმებულები და მათ საქმეს ვაკეთებდი და არა ადმინისტრაციისას. გიორგი, დაგისვათ ბოლო კითხვას, მაინტერესებს ზოგადად რა მნიშვნელობა აქვს ნებისმიერ სამსახურში პროფკავშირული გაერთიანებების ჩამოყალიბებას დასაქმებულებისთვის და შემდეგი კი ბოლო კითხვა იქნება, რა მოლოდინები გაქვთ ამ პროცესების მიმართება, მიმდინარე პროცესებთან მიმართებაში, როგორ დასრულდება თქვენი აზრით პროცესი და რა არის თავარი მოვლენების გზა და არის ის ნაბიჯი რაც გადაჭრის ამ პრობლემას. ხო, მე ფიქრობ რომ მნიშვნელოვანი პროფესიული ორგანიზაციების ჩამოყალიბება ორგანიზაციებში, სხვადასხვა სამუშაო სივრცეებში, იმიტომ რომ ჩვენ ხომ ყველა მივიცით და ჩვენი მეგობრები არიან, ჩვენი მეზობლები, დედები, მამები, დები, ძმები, რომლებიც არიან დასაქმებულები და სამწუხაროდ ნებისმიერს კითხეთ და უამრავს გაუგია ეს სიტყვები არ მოგწონს წადიკ. ხო? და აქედან გამომდინარე, პრობლემები რეალურად არის, პრობლემები რეალურად. ხო, არ გაითიშა ვიდეო. არა. აქედან გამომდინარე, პრობლემები დასაქმებულებს აქვთ უამრავი და პროფკავშირი არის ის შესაძლებლობა, რომელიც აძლევს დასაქმებულებს იმის საშუალებას, რომ დაიცვან ერთმანეთი და თუ ეს ადამიანები დასაქმებულები არ დაიცავენ ერთმანეთს, პროფკავშირი ხო არ ვარ მე, ან ვინმე თქვენ ხალხი აღებული. პროფკავშირი ეს არის დასაქმებულთა ერთობა და გაერთიანება. და თქვენის შემდეგ პროფკავშირი თუ ისინი არ დაიცავენ ერთმანეთს, არც დასაქმებელი დაიცავს, არც შეიძლება კანონმა დაიცავს იქიდან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს კანონები, მაგრამ ამ სახსრულებაში გვაქვს პრობლემა, ხდებით? და თუ ჩვენ ამ კანონს არ გამოვიყენებთ, ეს კანონი ფურცელზე დაწერილი რჩება. იმისთვის რომ კანონი გამოიყენოთ, ჭირდება იურისტი. იმისთვის რომ იურისტი დაიქირო, ამისთვის ჭირდება ფინანსები. და ახლა დასაქმებულს არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ თვითონ თემდე ხელფასი უნდა იყოს და ახლა იურისტი დაიქირო, თავის შრომით უფლების დასაცავს. ყოველ პროფკავშირი აძლევს იმის შესაძლებლობას, ხავდეს იურისტი, ხავდეს კონდეს გარკვეულ სახის ფინანსები იმისთვის, რომ შეძლოს გარკვეულ სახის ორგანიზება. და ეს ყველაფერი უსასყიდლოა, ხო, რა თქმა უნდა. და აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანია პროფკავშირების არსებობა და ისეთ პროფკავშირების, რომელიც დაიცავს მათ უფლებებს და ხშირად პროფკავშირებსაც აქვს გარკვეულ სახის ნეგატიური დამოკიდებულება დასაქმებულებს პროფკავშირების მიმართ, იმიტომ რომ ასოცირება ხდება იმ საბჭოთა კავშირის დროინდელ პროფკავშირთან. ხშირად ვისაც დასაქმებულებს როდესაც შესაძლებელი ხოლმე პროფკავშირებზე, მეუბნებიან რომ აი ეს საგზურები, პუწიუკები იქნება.
ვერაცნობი ეხებენ რომ ის საბჭოთა კავშირის დროინდელი პროკავშირი სხვა პროკავშირი იყო და რეალურად გარკვეულ სახის პრობლემებს დღეს გვიქმნის. ახლა პროკავშირი არ შეიძლება იყოს პოლიტიკური ორგანიზაცია, რა შუაშია ფუძეოკები და ქვავები და ტაფების ჩუქება, ხო? აქ თავარია რომ დასაკუთრებული შრომითი უფლებები იყოს დაცული, მათ შრომითი სოციალური მდგომარეობა იყოს განვითარებული და პროკავშირის ფუნქცია სწორედ ეს არის და ახლა დასაკუთრებულს რო 500 ლარი აქვს და გაუხდება პირობით 1500. შედეგ პროკავშირმა კი უნდა შეესთავაზოს სად წავიდეს და როგორ წავიდეს. არამედ იმას აქვს იმის შესაძლებლობა ფინანსურად, რომ თვითონ აირჩიოს სად წავიდეს. ამიტომ აი საბჭოთა კავშირის დროინდელი გადმონაშთები საბჭოთა დღესაც უკვე აისახება ხოლმე ჩვენ საქმიანობაზე მიწევს ხოლმე ძალიან დიდი დროით ახსნა დასაქმებულებისთვის და ნუ მოკლედ ვახერხებთ ხოლმე ამ ორგანიზებას ხშე შემთხვევაში და ეს ძალიან მახარებს. რაც შეეხება მიმდინარე პროცესებს და როგორ უნდა განვითარდეს და როგორ განვითარდება პროცესები, ერთადერთი განვითარება ამ პროცესებს აქვს გამარჯვება. გამარჯვება და შეთანხმება, ორი გამარჯვებას დავაკვირდი ორივე მხარესაც. რა შეთანხმება გარდაუვალია. გამორიცხული ამ ქარხანას არავინ გააჩერებს, არც არავის არავინ გააჩერებინებს. ეხლა მე როგორც ქართველი და როგორც ქართველი და ამ ქვეყნის მოქალაქე, ვინც მამაყობ ტი პროდუქციით, რასაც ბორჯომი აწარმოებს და ბორჯომის წყალი ქვია, ხო? ხა წარმოიდგინეთ, მე არ თანხდები იმას, რომ დავუშვა ამ ქართლის გაჩერება და სადღაც ეში წყლის დაღვრა. გამორიცხულია, როცა გვაქვს რესურსი და გამოვიყენოთ, მაგრამ ეს რესურსი უნდა გადავანაწილოთ ასევე არ ვიძახი თანაბრად, არამედ სამართლიანად. როცა შენ დასაქმებული ყავს და 480 ლარს ააძლევ და დღეში, რა ვიცი, 14 და 12 საათს ამუშავებ, თქო სამართლობის განცდა სწოვებს. ხდები თვითონ დასაქმებულში და სწორედ ამიტომ მოხდა ეს პროცესი. ახლა გამომდინარე დარწმუნებული ვარ, ეს დროის ფაქტორია, შეთანხმება აუცილებლად იქნება. სხვაზე არ ექნება უბრალოდ ადმინისტრაცია, შეთანხმება გარდაუვალია, შეთანხმება აუცილებლად იქნება. ჩვენ გავუძლებთ, ვიბრძოლებთ რისკოული შრომის უფლებებისთვის და ეს ბრძოლა უკეთ იყოს რისკების საკითხიც არის. და ახლა გამომდინარე ჩვენ ვიბრძოლებთ ამისთვის და გავიმარჯვებთ აუცილებლად. ყველა ერთად მე ალბათ უფრო მხოლოდ დასაქმებულები. იმედია, რომ აიგებს პროჯუმის ადმინისტრაციაც მიიღებს ხელმისაწვდომი გადაწყვეტილებას და ისიც გამარჯვებული გამო ამ პოზიციაზე. მადლობა გიორგი. ჩვენს საყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობთ IDS პროჯუმის ჩამოსხმული ქარხნებში დასაქმებული მუშების გაფიცვის შესახებ და მათი მოთხოვნების შესახებ. ამ თემაზე საუბრობთ კი ჩვენთან იყოება და აგრარული მეურნეობის ვაჭრობისა და მრეწველობის პროფესიული კავშირის თავმჯდომარე ბატონი გიორგი დეასამიძე. მადლობა გიორგი კიდევ ერთხელ. ჩვენი გადაცემის სტუმრებისთვის ჩვენ საყურებელს კი შევახსენებ, რომ IDS ბორჯომის პოზიციების შესახებ შეგვიძლია ტექსტ სტატია წაიკითხოთ სამხრეთის კავშირის ვებგვერდზე. მაყურებელს კი დავამშვიდობები, მადლობა ყურადღებისთვის.